ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსის სიმპტომით ერთი ახალი პაციენტი ჰყავთ. საშუალო ასაკის მამაკაცი კლინიკაში თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ღვანკითიდან შეიყვანეს. კლინიკა დღეს 4 პაციენტმა დატოვა, მათგან ერთი არასრულწლოვანია. ბოლო მონაცემებით კლინიკაში COVID ინფექციით 19 პაციენტი რჩება. როგორც კლინიკის სამედიცინო ხარისხის სამსახურის ხელმძღვანელი ედიშერ ასათიანი აცხადებს, პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და კლინიკაში მძიმე პაციენტი არ ყავთ. ამ წუთში გვრჩება 19 ინფიცირებული სტაციონარულ მკურნალობაზე. დღეს გავწერეთ 4. საერთო გაწერილთა რაოდენობა უკვე 17-ია, რაც ძალიან კარგია და ძალიან გახარებულები ვარ დღეს. ვინც ყავს, ალბათ ესენიც რამდენიმე ამ 2-3 დღეში კიდე დაემატება. კაცერას ყველა მდგომარეობა არის თითქმის დამაკმაყოფილებელი, ძალიან კარგი დადებითი დინამიკით და ასე რომ ძალიან კმაყოფილები ვართ. ყველაფერი კეთდება პროტოკოლის მიხედვით, თანამშრომლები მუშაობენ და უკეთესობის იმედი გვაქვს. ბოლო 24 საათის განმავლობაში ახალი შემთხვევა არ დაგმატებია? ბოლო 24 საათში ახალი შემთხვევა ერთადერთი შემოვიდა გუშინ ისარი კვლევაში თერჯოლიდან.